მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. გასაღები, რომელიც ბედნიერების კარებს გაგიღებთ. ეს უნდა ნახოთ. გასაღები, რომელიც ბედნიერების კარებს გაგიღებთ. მოდით ნახოთ, რა გასაღებია ეს. და რამდენად გრძნობთ თქვენ ამ გასაღების არსებობას ეხლა უკვე თქვენს ხელში. ან შეიძლება მომავალში გაგიჩნდეთ ეს გასაღები. ნახოთ, აბა შევხედოთ, როგორ ხედავთ თქვენ კარტი, თქვენთვის გაიშლება კარტი. აი ესეთი ოქროსფერი. და ვისაუბრებთ ოქროს გასაღებზე, ხო, აი რაღაცა ბედნიერების მომთან გასაღებზე, რომელმაც უნდა გაგიღოთ ბედნიერების კარები. და აღმოჩნდებით თქვენ სასურველ სიტუაციაში, სასურველ ადამიანთან, სასურველი საქმით და ასე შემდეგ. ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია და ძალიან გამოგადგეთ. ჩაიფიქრეთ თქვენი სასურველი ოცნება თუ რა, გეგმა თუ მიზანი, რაც გაქვთ თქვენ მომავლისთვის ჩაფიქრებული, შეიძლება პიროვნებასთან დაკავშირებით, შეიძლება რაღაცა საქმესთან დაკავშირებით. აბა ჩაიფიქრეთ, მოახდინეთ კონცენტრირება დასტის მიმართ. ნახოთ აბა. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? კარტი როგორ ხედავთ? ეხლა ხედავთ თქვენ ცოტა არ იყოს ფიქრებში. როგორ იქნება, რა იქნება, რანაირად იქნება? თითქოს რაღაც ჩაგეტილობას ხედავთ, თითქოს ჩიხია, რაღაცა ისეთი. და რაღაც ნაბიჯების გადადგმა, გინდათ რა თქმა უნდა, ცოცხლები ვართ და ხვალინდელი დღე დადგება და ღმერთმა ყველა კარგად და ჯანმრთელად განყოფოთ. ვაგრძელებთ ცხოვრებას მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად ყველანაირი გულის ტკივილისა. და აი თქვენი განწყობა ხვალინდელი დღის მიმართ ცოტა არ იყოს ნეგატიურია. ნეგატიური თქვენი ეხლანდელი განწყობა, ეს უკავშირდება უფრო რაღაცა საქმეს. შეიძლება იყოს პირადი ურთიერთობა, ნახეთ, შეიძლება იყოს პირადი ურთიერთობა, შეიძლება იყოს რაღაცა საქმე, რაც უნდა განვითარებულიყო, ხო, აი რასაც უნდა გამოიღო ნაყოფი, განვითარება უნდა ქონოდა, რაღაც არ პოვა ამ საქმემ თუ აი ამ რაღაცა წამოწყებამ, განვითარება არ აქვს, არ აქვს. აბა ნახოთ თქვენი ადგილი აი ამ სიტუაციაში. თქვენი ადგილი ამ სიტუაციაში. ოთხიანის თასები. აქ ჩანს პიროვნება. პირადი ურთიერთობის საკითხი ჩანს აქ. თქვენ თავაზობდით თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას, თქვენს გრძნობებს, თქვენს გულს, თქვენს სულს, მაგრამ მან ეს არ მიიღო. ის არის ჩაფიქრებული, დაფიქრებული და როგორ გითხრათ, შეჩერებული, შეჩერებული უფრო აგვერდება სიტუაციას და ფიქრობს. მოდით დააცადეთ, მოიფიქროს. როგორც ძველი კომპიუტერი ფიქრობს ნელა, რაღაც აი ესეთი სიტუაცია, ისე ფიქრობს. ან არ უნდა რომ სწრაფად იფიქროს და სწრაფად გამოიტანოს რაღაცა შედეგი. აბა ვნახოთ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აბა ჩემო კარგო, რა გითხრათ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ აქ ამოვიდა. ერთგული პიროვნება ეს არ ჩანს. არ არის ეს ერთგული პიროვნება.
სწორედ აქედან არის გამომდინარე თქვენი ეს განწყობაც, რაც დაკავშირებულია სამ ყვავთან. გრძნობა, რომელიც თქვენ გინდოდათ, რომ გაგრძელებულიყო ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, სამწუხაროდ განიცადა უკუ განვითარება. კი ბატონო, ეს იყო წარსული. დავხუროთ წარსული, როგორც აი ეს კარტი დაიხურა, ისე დახურეთ წარსული და გაუშვით წარსულში. განვაგრძეთ საუბარი. ჩვენ საუბრობთ მოსალოდნელ ბედნიერებაზე, რომელიც მოდის თქვენკენ. და ამ ბედნიერების გასაღები სად არის, რაში მდგომარეობს ეს ბედნიერების გასაღები? ნახოთ, უახლოეს დღეებს რა მოაქვთ თქვენთვის, ნახოთ. ძალიან კარგი შეხვედრა, ძალიან კარგი დასაწყისია. ეს შეიძლება იყოს ურთიერთობა, პირადი ურთიერთობა, ან შეიძლება იყოს რაღაც კარიერა, აი ნახეთ. თქვენი კმაყოფილება ჩანს. ნახოთ, აბა შევხედოთ შემდეგ, აი ეს ვისთან ან რასთან არის დაკავშირებული, აი ეს ბედნიერება, თქვენი კმაყოფილება. საუბარი არის, კიდევ გაქვთ საუბარი თქვენ ძველ სიყვარულზე? კიდევ გაქვთ საუბარი ძველ სიყვარულზე? გიძნელდებათ რაღაც, აი ბოლომდე წარსულში გაშვება მისი. და აქვე გეტყვით, რომ სანამ თქვენ არ გაუშვებთ ბოლომდე წარსულში აი ამ თქვენს გრძნობას, მანამდე გექნებათ ჩაკეტილობა, მანამდე თქვენ არ შემოუშვებთ ნებისმიერ მოვლენას, განსაკუთრებით პოზიტიურს. ამიტომ გირჩევთ, რომ აი ეს მოვლენა, რაც მოხდა თქვენს ცხოვრებაში, უახლოეს წარსულში, გაუშვათ წარსულში და დაამთავროთ ამაზე საუბარი. დაამთავროთ ამაზე საუბარი. გასაღები, რომელსაც ხედავს ტარო თქვენთვის, ბედნიერების გასაღები, რომელსაც ხედავს. ცხრიანის მონეტები, აქ ჩანს ფინანსური გამართლება. მე მგონი აქ ეს არის უფრო კარიერული რაღაცა წარმატება. აბა შევხედოთ, ნახოთ. საქმიანი დამოკიდებულება ორ პიროვნებასთან, ერთი არის ცოტა მეტი ასაკის, მეორე არის ახალგაზრდა, ორივე არის შავგვრემანი. მამაკაცები, და თქვენ ამოხვედით, ეს არის საქმიანი პარტნიორული დამოკიდებულება. ეს ორი ადამიანი, არ ვიცი, თანამშრომლები არიან, ხელმძღვანელი, მე მგონი ეს კაცი უფრო ხელმძღვანელია. აბა ნახოთ, რას მოგიტანთ ეს ორი პიროვნება, ნახეთ. რაღაც ფინანსებზია საუბარი, რაღაც ახალი წამოწყება, კარიერა, გამარჯვება, თითქოს კარიერაში გამარჯვება. აი ნახეთ, კაროლის მეფე ორივე ერთად ამოვიდა. ეს რაღაცა დიდი გამარჯვება გაქვთ თქვენ საქმესთან დაკავშირებით. ბედნიერება, ეს არ ეხება პირად საკითხებს, ეს არის ფინანსური მდგომარეობა თქვენი, რასაც დიდი ხანია ელოდებოდით. მინდა გითხრათ, რომ ფინანსური არხი ეს მესამე არხი, რომელიც ძალიან კარგად მუშაობს თქვენთან მიმართებაში. ეს არის მზის წნული. და აი როგორ გითხრათ, ფინანსური ენერგეტიკული არხი ფართოდ არის ღია თქვენთვის. სამყაროდან მადლი შემოდის. გახსნილია რაღაცა ეს ნაკადი, ენერგეტიკული ნაკადი. და ნახოთ ახლა, როგორ გამოიყენებთ თქვენ აი ამ შანსს. შეიძლება ითქვას, უნდა ჩაითვალოს ეს როგორც ღვთის მადლი. გამარჯვება, ფინანსური გამარჯვება ჩანს. ორი, ნახეთ, ორი ტუზი ამოვიდა. ორი ტუზი. ფინანსური გამარჯვება საქმეში. ეს ძალიან ძალიან მაგარი კარტია. აი ეს სამი არკანი, ნახეთ. თითქოს ბანკიც ჩანს, თითქოს თქვენს
ცხოვრებაში რაღაცა კარგად, რომელიც გეხმარებათ, ან შეიძლება პიროვნება იყოს, რომელიც ფინანსურად გეხმარებათ. რაღაცა აი ინვესტიცია ხდება, იცით, თქვენთან. აი რაღაცა თანხა იდება რაღაცა თქვენ საქმეში. და სპონსორები ყავთ. გამოჩნდებიან ყოველ შემთხვევაში. და თქვენი სურვილი იყო, სწორედ აი ეს არის, თქვენი სურვილი იყო აი ეს სპონსორის გამოჩენა და მიიღეთ კიდევაც, მიიღებთ უფრო სწორად, ეს მოდის მომავლიდან. რაც შეეხება პირად ურთიერთობას, ეს რომ დასრულდა, ხო, იმის მერე ახალი ჯერჯერობით არაფერი არ ჩანს. ამ დასრულების, ამ პირადი ურთიერთობის დასრულების შემდეგ უფრო წინა პლანზე წამოიწევა აი ეს ფინანსური კეთილდღეობა, რაღაცა ძალიან მაგარი ფინანსური კეთილდღეობა. აი მე მგონი ეს არის ოქროს გასაღები, რომელსაც თქვენ იჭერთ ხელში. საღამოს გზაზე. საღამოს გზაზე რაღაცა დიდი სიხარული. აი ამ ყველაფრისთვის ნიშნები ეხლავე არის უკვე. იგრძნობა, თქვენ ამას გრძნობთ, თქვენ ამას ხვდებით, თქვენ ამას ხედავთ უკვე ამ მინიშნებებს, ამ ნიშნებს, რომ აი ეს რაღაცა წარმატება გიახლოვდებათ. ისე მოწმინდილ ცაზე და სარილი, აი ციდან არ ჩამოცვივა, გესმით ეს ფული, რაღაცა არის საფუძველი. უკვე არის რაღაცა ნიადაგი თქვენ ცხოვრებაში, ეტყობა რაღაცა, გაგიკეთებიათ უკვე რაღაცა საქმე, ბაზა, ასე ვთქვათ, ბაზა, რომელსაც აქვს ძალიან კარგი განვითარება. ჩანან დამხმარეები, სპონსორები. და ერთ ორ არკანს ამოვიღებ კიდევ და აჰა, ეხლა გამოჩნდა უკვე თქვენ ცხოვრებაში პიროვნებაც. გრძნობებით თქვენს მიმართ, თქვენ აქ არ ჩანხართ, ისე შეიძლება ქორწინებაში ხართ ნამყოფი, ან რა არის იცით. ყოველ შემთხვევაში აი გათხოვილი ქალი, გათხოვილი ან ქორწინებაში ნამყოფი ქალბატონი, რაღაც აი ესე ჩანხართ. ასევე მამაკაციც, მამაკაცი უფრო ქორწინებაში ნამყოფი, ან შეიძლება ეხლაც იყოს ქორწინებაში, ეხლაც რაღაც აი ესეთი მამაკაცი ჩანს თქვენ ცხოვრებაში, ძალიან ისე სიყვარულით და გრძნობებით. აბა რა შეიძლება გამოვიდეს ამ პიროვნებასთან, რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ? ვინაიდან ახალი თემა წამოიჭრა, ამიტომ მე ამას აი ესე ცალკე გადავდებ. აი ამ ძვირფას კარიერულ ინფორმაციას კი გაჩვენებთ და დასკრინეთ. აი ნახეთ, ესე იგი აქ რა შეიძლება მოვიღო. აი ეს, ესეც და ესეც კარგია. ნახეთ. ნახეთ, დასკრინეთ ეს არგანები. შემოკარგებო, დასკრინეთ. ეს არის პროგრამა თქვენთვის. ძვირფასი პროგრამა. და საუბარი არის ოქროს გასაღებზე და შეიძლება ჩაითვალოს მართლაც ოქროს გასაღების ტოლფასია ეს პროგრამა, რაც თქვენთვის ამოვიდა. ბედნიერების კარების შეღება. და აი ეს ბედნიერების კარები სავარაუდოდ უფრო კარიერულ ფინანსურ წარმატებას ეხება. მაგრამ ამ წარმატებასთან ერთად, ხო, აი ჯერ ეს წარმატება მოდის და შემდეგ ამ წარმატებას მოყვება პირადი ურთიერთობის რაღაცა ამბები, რასაც აი ახლა შევეკითხები. ეს გადაიღეთ, დასკრინეთ, შეინახეთ, ეს არის პროგრამა თქვენთვის, რომელიც იქნება ერთგვარი გზამკვლევი. შეინახეთ მობილურში და ეცადეთ, რომ არ ისაუბროთ ბევრი, არაჩვენოთ ყველას, ეს იქნება თქვენი. ეს არ არის ინდივიდუალური გაშლა, ეს არის საჯარო გაშლა, მაგრამ მაინც ექნება რაღაცა ძალა ამას, რაღაც თავისას მაინც გააკეთებს. აჰა, ესე იგი, შემდეგ ესენი ავკრიფოთ და ეხლა შეუდგეთ პირადი ურთიერთობის
განხილვას. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს აი ამ ფონზე, როცა უკვე თქვენ ამ ოქროს გასაღებით აღებთ კარებს და აღებთ ბედნიერების კარებს, თქვენთვის ადამიანისთვის მთავარი არ არის მარტო ფინანსები. ზოგისთვის მაგალითად ფინანსები სულაც არ არის მთავარი, ზოგისთვის მთავარია პირადი ურთიერთობა, დაოჯახება, გამრავლება, შვილები, მეუღლე და ასე შემდეგ. თქვენთვის იცით რა არის, როგორ არა კარგია ახლა გიმართლებთ ფინანსურად, მაგრამ მოწყენილი ხართ. მოწყენილი ხართ, ცხრიანის აგურები, ეს არის მოწყენილი ადამიანი, რომელსაც სჭირდება სიყვარული, რომელსაც სწურია სიყვარული, რომელსაც უნდა რომ ყავდეს გვერდით საყვარელი ადამიანი, მოსიყვარულე, რომელიც მოუსმენს მას, გულში ჩაიკრავს მას. მოკლედ სითბო გინდათ და სიყვარული გინდათ თქვენ. ეხლა ვნახოთ ჩვენ როგორ ხედავს აი ამ ფონზე, ამ წარმატებული ადამიანის ფონზე, როგორ ხედავს პირად ურთიერთობას. პირადი ურთიერთობაც ესეთი ბედნიერი იქნება, როგორც თქვენი ფინანსური მდგომარეობა. აბა ვნახოთ, შევხედოთ. ოქროს გასაღები მარტო ფინანსურ კარებს აღებს ბედნიერებისკენ? აბა ვნახოთ, პირადთან დაკავშირებით რა ინფორმაცია აქვს კარტს. პირადთან დაკავშირებით რვიანის კვერთხები. რაღაცა მოქრის თქვენკენ, რაღაცა დიდი ბედნიერება მოდის თქვენკენ. ნახოთ, პირადთან დაკავშირებით ვამბობ. ოთხიანის კვერთხები. ოთხიანის კვერთხები, თქვენი კმაყოფილება, მესმის თქვენი კმაყოფილება, აი ამ ფინანსური რაღაცა ზურგი გაქვთ უკვე ძალიან გამაგრებული ფინანსურად, მყარად გრძნობთ თავს, საკუთარ თავში ხართ დარწმუნებული, შეიძლება საკუთარი ბინაც გაქვთ, თუ არა გაქვთ, შეიძენთ, არ არის პრობლემა. ეხლა უკვე ასეთ მდგომარეობაში რომ ხართ უკვე წარმატებული ხართ და კმაყოფილება ჩანს თქვენი, მაგრამ ამ კმაყოფილებას აკლია კიდევ რაღაც, რაც არის პირად ურთიერთობაში ბედნიერება, ხო? აბა ვნახოთ ის რაღაც როგორ გამოჩნდება. ოთხიანის მონეტები ამოდის, რო ვაკვირდები თქვენს ცხოვრებას, აი მიყვება სუ მონეტები და ჯვრები, ფული, საქმე, გესმის, მონეტებზე ფიქრი, საქმიანობაზე ფიქრი. აი თითქოს ამ საქმიანობაზე ფიქრში თან პარალელურად თქვენს პირად საკითხებზედაც ფიქრობთ. რაღაც აი ესეთი სიტუაცია, არა და ძალიან დიდი შეცდომა მინდა გითხრათ, ძალიან დიდი. იმიტომ რომ ეს არის სხვადასხვა ენერგეტიკული არხები. ან ერთ არხში უნდა ჩადოთ, ყურადღება და ენერგია, ან მეორეში. თქვენ დიდ ყურადღებას უთმობთ თქვენს ფინანსებს და ეს ყურადღება აკლდება ამ პირადი საკითხების მოწყობას. ეს თქვენი ყურადღება, გესმით? თქვენ უნდა დაფიქრდეთ ახლა რა არის თქვენთვის პრიორიტეტული. ეს საქმე უკვე დაქოქილია, ეს თქვენი საქმე, აი ეს კარიერული საქმე. ეხლა შეგიძლიათ უკვე იფიქროთ თქვენს პირად საკითხებზე, ისე რომ აი ეს წარმატება კარიერაში, რაც გაქვთ მიღწეული, ხომ სტაბილურად აკონტროლოთ, სტაბილურად, რომ არ მინავლდეს, არ ჩაქრეს ეს მუხტი, ხო გესმით? რომ შეინარჩუნოთ აი ეს მოსული წარმატება. წარმატება მოვიდა, მაგრამ ამას შენარჩუნება სჭირდება. ვნახოთ აბა შემდეგ პირადი საკითხები. ხო მე თქვენი სახელი, რა თქმა უნდა, არ ვიცი, თქვენ ხართ ბევრი, ბევრი ხართ თქვენ და ეს არ არის პირადი გაშლა, პერსონალური გაშლა. ახლა მაინტერესებს მე თქვენთვის რა ამოდის პირად საკითხებში. პირად საკითხებში რვიანის მონეტები, ეს არის მცდელობა, უნდა გამოიჩინოთ თქვენი მონტომება, თქვენი რაღაც აქტივობა, რაღაც აქტიურობა, აი ამ თქვენს პირად საკითხებთან დაკავშირებით. მე არ ვიცი ახლა ეს რა აქტიურობა და თქვენ როგორ გამოგდით და როგორ გესმით ეს აქტივობა, მაგრამ ვნახოთ აბა თქვენს ცხოვრებაში ბედის შემოსვლა. ბედის შემოსვლა თქვენ ქონიათ ცხოვრებაში, ამისთანა შემთხვევა. შეიძლება ეს ბედნიერი მომენტი თქვენ გაუშვით ხელიდან, ან თქვენ სათანადო ყურადღება არ მიაქციეთ, იგნორი გაუკეთეთ, ან ძალიან ბევრი რაღაცა დაიწუნეთ და გაიარა ამ ბედმა. ასე არ შეიძლება, ხო? აბა ვნახოთ ახლა მომავლიდან ბედი თქვენთვის. შვიდიანის თასები, აქ ამოდის შვიდიანის თასები და მინდა გაჩვენოთ. ეს არის ოცნების თასი. თქვენ იმყოფებით ოცნებაში,
რომ თქვენს გვერდით ერთხელაც იქნება აღმოჩნდება ადამიანი, ვისთანაც ბედნიერად იგრძნობთ თავს. ოცნება, ნუ ერთი მხრივ კარგია, ეს ფაქტიურად ვიზუალიზაციის ტოლფასია. მაგრამ იცით როგორ უნდა იფიქროთ მაშინ? ვიზუალიზაცია კიდევ ცოტა განსხვავდება ოცნებისაგან. ოცნებაში ადამიანი არარეალურზე ფიქრობს. რაღაცა ზღაპრულზე, რაღაცა მართლა დაფრინავს ოცნებებში და რაღაცა. და ვიზუალიზაცია კი, ვიზუალიზაცია რეალურს ფიქრობს, გესმით, ვიზუალიზაციის დროს ადამიანი აბსოლუტურად შესაძლებელზე. თქვენ უნდა წარმოიდგინოთ თქვენი თავი უკვე აი იმ სიტუაციაში, რომელსაც თქვენ გეგმავთ, რომელსაც თქვენ ფიქრობთ, ხო? იმ კონკრეტულ პიროვნებასთან. თუ ასეთი პიროვნება არ არის, მაშინ ნუ ვინმესთან, რომ გამოჩნდა ბედი, რომ თქვენ არ ხართ მარტო, რომ თქვენს გვერდით მამაკაცია და ნუ რაღაც, აი ესეთი დასრულებული ფორმა უკვე, რომ თქვენ იმყოფებით უკვე აი ამ სიტუაციაში, ხომ ხდებით? აი ეს არის უკვე ვიზუალიზაცია. და თქვენ უნდა ჩაატაროთ ეს, რომ უბრალოდ დაჩქარდეს ეს პროცესი, თქვენ პირადი ცხოვრების მოწესრიგების პროცესი. ვნახოთ, დაჩქარება რამდენად განხორციელდება, რამდენად არის პერსპექტივა, რომ განხორციელდეს. საუბარია ამაზე. საუბარია ამ თქვენს პირად ურთიერთობა, პირად ცხოვრებაზე, თქვენი ფიქრი ჩანს, თქვენი ოცნებები ჩანს და მოდით, როგორც გითხარით, ოცნებები ჩაანაცვლეთ ვიზუალიზაციით. შეხვედრა გიჩანთ. საქმიანი შეხვედრა ჩანს პიროვნებასთან, ნახოთ აბა ეს პიროვნება ვინ არის, აბა ნახოთ. ვინ შეიძლება იყოს ეს? აი ხო გეუნებთ, აი სულ მონეტები, სულ ფული და სულ საქმე ამოდის. მოდით ეხლა მე მინდა მოვიშველიო სასიყვარულო, სიყვარულისთვის, აი სასიყვარულო თემის, რომანტიული თემის ამოსაცნობი და ინფორმაციისთვის, აი ესეთი კარგი მისაღები ტარო, სად არის აქ? ერთი წამით მოვიტან. აი დაასტა წითელი და შავი ბრილიანტები, რომელიც ძალიან კარგად ცემს პასუხს აი ამ რომანტიულ შეკითხვებს. მოდით ნახოთ აბა ბედნიერება, რომელსაც თქვენ ელოდებით. გასაღები, ოქროს გასაღები, როგორ მოარგებთ თქვენ თქვენ პირად საკითხებში პირად ბედნიერებას, როგორ მოარგებთ და რამდენად არის პერსპექტივა, რომ ასეთი გასაღები ამოკვეთდებათ თქვენ ხელთ. აბა ნახოთ. შევხედოთ აბა, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, დაგჩათ ძალიან მნიშვნელოვანი თქვენ აი მომენტი, როცა ვისაც აინტერესებს მაგათ პირადი საკითხების რაღაც თემა მათვის მნიშვნელოვანი მომენტი და წუთები. ნახოთ გასაღები, რომელიც ბოლოს გაგიკვალავთ გზას ბედნიერებას პირად საკითხებში. აქ გამოჩნდა თქვენი წარსული პიროვნება, რომლისგანაც ხართ აი ეხლა ამ წუთას ძალიან დაფიქრებული, ძალიან დადეპრესიულებული და დასტრესილია, თქვენ ასე ვთქვათ, გულმოკლული, გულდაკოდილი. ეს პიროვნება იყო გასაშვები. ნახოთ ეხლანდელი სიტუაცია როგორ ხედავს. ეხლა ხედავს პერსპექტივას, როგორც გითხარით, ფინანსურ პერსპექტივას ხედავს, აი ნახეთ თქვენთვის. ისევ კონკრეტული ადამიანის ინფორმაცია მოდის, როგორც ვატყობ. ფინანსური სიუხვე. დავნახოთ მომავალი რა მოდის თქვენკენ. რასასწაულია. გასაგებია ეს დამსახურებული კი ბატონო, დამსახურებული პატიოსანი გზით შემოსული შემოსავალი, თქვენი კმაყოფილება, დიდი კმაყოფილება ჩანს აქ. იცით, იმდენად კარგად წაგივათ საქმე, რომ აი თავს ბევრი რამის უფლებას მისცემთ, გესმით? ფუფუნების უფლებას, გესმით? ფუფუნების უფლებას. მოდით ახლა დროა უკვე გადავიდეთ შეკითხვაზე პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, პირადი საკითხების სფერო. სამიანი. ეს არის ახალი რაღაცა წამოწება,
ახალი ურთიერთობა და ძალიან იცით სერიოზ, ძალიან უღმავდებით, ძალიან სერიოზულად უდგებით. აი თუ შეგიყვარდათ ადამიანი, ძალიან უნდა შეგიყვარდეთ. გესმით? რაღაც აი უაზროდ ძალიან გიყვარდებათ ადამიანი და ცოტა არ იყოს მესაკუთრე ხართ, მესაკუთრე. რაღაც მესაკუთრეობა ხო იცით, რომ დიდი პატივმოყვარეობაა. ხო? მესმის გიყვართ ადამიანი, მაგრამ მე უკვე ისე ბღაუჭებით ამ ადამიანს, აი ჩემია, ჩემია, არსად არ წავიდეს, არავისკენ არ გაიხედოს. ასე ვერავინ ვერ გაძლებს, ცით. ძალიან ძნელია. ამას მოყვება მე ეჭვიანობა, ამას მოყვება ურთიერთობის გაკუჭება. მამაკაცები ვერ იტანენ ეჭვიანობას. ვერ იტანენ. ეს არის მაგათთვის სადამსჯელო რაღაცა პროცესი, როცა ეჭვიანობს ვინმე, საერთოდ მაგაცი, იმიტომ მამაკაცი არის საერთოდ ზოგადად თავისუფალი, თავისუფალი ორგანიზმია შექმნილი სამყაროს მიერ, ეს არის თავისუფალი. აბა ნახოთ, შევხედოთ აი ეს თავისუფალი ვიღაც პიროვნება, მისი გამოჩენა. ჩანს აქ პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. თითქოს საჩუქრით, ნახეთ, საჩუქრით მოდის თქვენთან, თქვენ ცხოვრებაში შემოდის ვიღაცა პიროვნება ყურადღებით, პატივისცემით. რაღაცნაირად იცით, დაფასებით თითქოს, აი, აფასებს თქვენს პიროვნებას, თქვენს ნიჭს, თქვენს საქმეს. აბა ნახოთ რა განვითარება იქნება, ჩვენ ახლა არ გვინდა მარტო ეს დაფასება, საქმის მიერი. ჩვენ გვინდა სხვა რამეც, ხო? ათიანი კვერთხები. ათიანი კვერთხები ამოვიდა აქ. ეს არის თქვენ წარმოიდგინეთ, ეს პიროვნებაც საქმით არის დაინტერესებული. ესე იგი, მე არ ვიცი თქვენ ახლა ვერ ხედავთ, მაგრამ ტარომ მომაწოდა ინფორმაცია კონკრეტული ადამიანის ან კონკრეტული ადამიანების, რომლის ინტერესიც არის მხოლოდ ფინანსები, მხოლოდ ფული, მხოლოდ მონეტები, მხოლოდ აი არ ვიცი რა. და მეორე და მესამე პლანზე უკვე რაღაცა რომანტიკული ურთიერთობა. ნახოთ გასაღები, ოქროს გასაღებზე მიპასუხე ტაროვ. მიპასუხე ოქროს გასაღები. ჩვენ გვინდა პირად ურთიერთობაში ბედნიერება. ფინანსები მატერიალურია. მაგრამ ჩვენ გვინდა პირად ურთიერთობაში ბედნიერება. აქ ჩანს პერსპექტივა. იმედი გაქვთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. მართლა იმედი ნუ მოგიშალოთ. კაროლის კვერთხები ამოვიდა, ძლივს კაცი. სერიოზული, რომელიც არ მოგატყუებთ. ეს არის სერიოზული პიროვნება, გავლენიანი, სხვათაშორის. ეს არის ხელმძღვანელი პიროვნება, უფრო ხელმძღვანელი რომ არის და არა ქვეშევრდომი, გესმით? საქმის შემსრულებელი კი არა. ეს არის ადამიანი, რომელიც მზად არის ქორწილისთვის, ქორწინებისთვის, დაოჯახებისთვის. ხომ არიან მაგალითად მამაკაცები, რომლებიც შეუმდგარი მამაკაცები არიან, რომლებიც არ ფიქრობენ დაოჯახებაზე და მხოლოდ გართობაზე ფიქრობენ. ეს პიროვნება მზად არის, იმას აქ შემყოფება და ისე აქვს გონება განვითარებული, რომ მას უნდა ოჯახი, ცოლი, შვილები. აი ასეთი პიროვნება ჩანს თქვენ ცხოვრებაში. Ну, შეიძლება ჩავთვალოთ უკვე ეს რაღაც აი ეს რაღაც ოქროს გასაღებად, მაგრამ აი ეს ოქროს გასაღები ძალიან გამოკვეთილად ჩანდა თქვენს ფინანსებთან დაკავშირებით, წეღან რო ვისაუბრეთ, აი იქ. და აი ეს რაც არის, ხომ? აი ეს ამ პიროვნების გამოჩენა, ეს უკვე იმ თქვენი წარმატებიდან გამომდინარე გაჩნდა ეს პიროვნება. ჯერ წარმატება ჩანს თქვენი ფინანსური და კარიერული, მერე ის მდგომარეობა თქვენი, ის წარმატებული მდგომარეობა აჩენს აი ამ სიტუაციასაც. მიიღეთ ეს სიტუაცია, რატომაც არა, იყოს დაინტერესებული თქვენი ფინანსებით, რა მოხდა მერე? იყოს. კარგი პიროვნება იყოს, ერთგული პიროვნება იყოს და რა მოხდა? იყოს მერე. ნუ გამოეკიდებით მაინც და მაინც ამ სიყვარულს. თუ კარგი პიროვნება, თუ გვერდით დაგიდგებათ, თუ ერთგული იქნება, თუ მეგობრობას გაგიწევთ, რა ჯობია ამას? სიყვარული გაჩნდება აი ამ ურთიერთობაში უკვე. ამ ურთიერთობაში რომ დაინახავთ, რომ ესეთი კარგი ადამიანია, კულტურული ადამიანია, შეგნებული ადამიანია, თქვენც დააფასებთ, თქვენც არ ხართ აი აქ უკვე რაღაცა გარკვეული გამოცდილება გაქვთ მიღებული, ცხოვრებისეული გამოცდილება, ტკივილი, ტკივილიანი გამოცდილება. და იმედია, რომ თქვენ აღარ გამოეკიდებით ახლა ესეთ რაღაცა გიჟურ სიყვარულს და ძალიან პრაგმატულად იმოქმედებთ. ეს პიროვნება არ არის ხელიდან გასაშვები. ეს პიროვნება არ არის ხელიდან გასაშვები. ეს მოდის თქვენ ცხოვრებაში. და ვნახოთ აბა პერსპექტივა ამ პიროვნებასთან, შანსები.
შანსები ამ პირო ვიცი ერთი წამით ეს გადავდოთ იმიტომ რომ ცოტა ინფორმაციები აირია ახლა და სულ ცალკე შევეკითხები ამ პიროვნებაზე და ამ პიროვნებასთან შანსებზე აი ეს აი ეს ის პიროვნება ვნახოთ აბა შანსები ამ პიროვნებასთან შავთმიანი პიროვნება შავგვრემანი არც ისეთი პატარა ასაკის 35 აი 40-მდე რაღაც აი ესე შეიძლება ცოტა მეტიც ისეთი პიროვნება რომელიც არ შემდგარი პიროვნება გესმით აი უფრო ხელმძღვანელი როგორც გითხარით ხელმძღვანელი საქმიანი მოაზროვნე პიროვნება აბა ვნახოთ შანსები ამ პიროვნებასთან თქვენი დაოჯახების თქვენ წარმოიდგინეთ ამ პიროვნების მხრიდან მოდის გრძნობები, გაჩნდება სერიოზული გრძნობები. შეიძლება ეს პიროვნება თავიდან დაინტერესდეს თქვენი ნიჭით, თქვენი საქმიანი ასე ვთქვათ, აი იღბლიანი პალასით, პალასა კიდევ ეს სიტყვა ვერ მოვიშორე, ენერგოინფორმაციული ველი. იღბლიანი, წარმატებული იღბლიანი ენერგოინფორმაციული ველით არის დაინტერესებული თქვენი ნიჭით, საქმიანობით. მაგრამ მერე და მერე ურთიერთობაში, ხო? ურთიერთობაში. ამ პიროვნებას უჩნდება რაღაც გრძნობები, გრძნობები. ეს უკვე სხვა დამოკიდებულება უფრო. აბა ნახოთ. სხვა დამოკიდებულება. აი თქვენ კი თქვენ ადვილად არ გაგიჩნდებათ გრძნობები მის მიმართ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხელს არ წკრავთ. ეხლა იცით რა არის? შეიძლება ეს უკვე ხდება თქვენ ცხოვრებაში. ან შეიძლება მოხდეს უახლოეს პერიოდში. ახლა ვისაც გენიშნებათ და ვიზედაც რეზონირდება, მიხვდებით რა. ნახოთ ახლა შემდეგ. განვითარება მაინტერესებს, აი ბატონო, განვითარება ორი ადამიანის, ეს უკვე მეტია, ეს მეტია გზნობებზე მეტი, იმ საქმიან ურთიერთობაზე მეტია, რის აფუძველზედაც დაიწყო ეს თქვენი გაცნობა და თქვენი ურთიერთობა. ეს უკვე სიყვარულის ნიშნები აქვს. ორი ადამიანის სიყვარულის ნიშნები. განვითარება მაინტერესებს, განვითარება. განვითარება. საუბრები, კი ბატონო, კარგია საუბრები, იყო საუბრები, აგრეთვე სეირნობაც. და რაც მინდოდა. ესე იგი, მეექვსე არკანზე, მეექვსე არკანზე ამოვიდა ჩემოკარგებო. ზათხართ ინფორმაციისთვის. აი ეს არის. ნახეთ. აი, უნდა გავანათო სანთლით. ისეთი კაცია, სანთლით რომ ეძებს ხალი რა, აი ისეთი კაცი გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში და ხელი არ კრათ. ეხლა ნახეთ რა ხდება. ინფორმაცია არის ასეთი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველაზე რეზონირდეს. ღმერთმაკნას რომ ყველაზე რეზონირდეს, მაგრამ მაინც დააკვირდით, ხო? დააკვირდით. მოაჩქარდებით პიროვნება, რომელიც თქვენ ცხოვრებაში შემოდის, უნდა იყოს აი ასეთი, შემდგარი, სერიოზული, გაწონასწორებული. აფასებდეს თქვენს საქმიანობას და თქვენს პიროვნებას და მერე და მერე გამოჩნდება გრძნობა, ხომ გესმით? აი ასეთი უნდა იყოს. შავგვრემანი უნდა იყოს. ხელმძღვანელი პიროვნება უნდა იყოს და არ უნდა იყოს ქვეშევდომი და შემსრულებელი რაღაც დაწესებულებაში. ხო, აი ასეთი მინიშნებებით თქვენ მიხვდებით, რომ ეს არის ის, ვიზედაც არის აქ საუბარი. დასკრინეთ, შეინახეთ, ეს თქვენია, თქვენი ინფორმაცია, ოქროს გასაღები, რომელიც იმუშავებს თქვენთან მიმართებაში. ჯერ დაიწყება კარიერით, ფინანსებით, საქმიანობით და ამას ექნება გაგრძელება აი ესეთი ბედნიერი. ღმერთმა ბედნიერება მოგცეთ, შემოკარგებო. ერთგული, ორმხრივი სიყვარული ქონოდეთ, ერთგული და ორმხრივი სიყვარული. გამრავლებული ყავით, რაც არის ჩვენი მისია, ადამიანების მისია, რომ გაუმრავლდეთ შვილები გვეყოლოს, შვილთა შვილები, შვილიშვილები. ეს არის ჩვენი მისია ადამიანის. გისურვებთ ჯანმრთელობას და ბედნიერებას. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599
ხუთი შვიდი შვიდი სამი ოთხი სამი. ვიმეორებ, ხუთი ცხრა ცხრა ხუთი შვიდი შვიდი სამი ოთხი სამი. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენ გეცოდინებათ, გახვიდეთ თუ არა სიტუაციიდან, დარჩეთ თუ არა, პიროვნება გაუშვათ თუ შემოუშვათ თქვენ ცხოვრებაში, ესა თუ ის სიტუაცია როგორ წარიმართება, თქვენ როგორ უნდა იყოთ ამ სიტუაციაში, გახვიდეთ თუ დარჩეთ, სამსახურთან დაკავშირებით რას გირჩევთ ტარო, ამასთან დაკავშირებითაც მიიღებთ ინფორმაციას. ევროპაში წასვლაზე, რა შედეგს გამოიღებს ევროპაში თქვენი წასვლა, როგორ იქნებით იქ, რა შეგიშლით ხელს, მოკლედ უამრავი რა შეკითხვებიც გექნებათ, ყველაფერზე გაქცემთ ტარო პასუხებს. დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ და დიდი მადლობა მინდა გითხრათ შემოკარგებო, ვინც მისმენდით, ვინც მიყურეთ ეხლა, ვინც გამოიწერეთ ეხლა ტაროს არხი და გახდით გამომწერი. აი ეხლა, ამ წუთას, ამ წამს, დიდი მადლობა ყველას თქვენ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.